თქვენ უყურებთ ახალს 6 საათზე ეროვნულ სტადიონზე ნაციონალური მოძრაობის ყრილობა მიმდინარეობს ამ წუთებში. მთელი დღის განმავლობაში რეგიონებიდან ჩამოჰყავდათ მხარდამჭერები მართველი გუნდის წარმომადგენლებს. აღარ არის ადგილი. მოსახლეობა ჩამოიყვანეთ ეხლა. უკომენტაროთ. რატო უკომენტაროთ? ბატონო ვასიკო, მოსახლეობა ჩამოიყვანეთ მერეთიდან? კომენტარის გარეშე გითხარით და რატო ეხლა კომენტარის გარეშე? ყველაფერი და რაღაც რამდენი კაცი ჩამოიყვანეთ მერეთიდან? სად არიან აბა მოვიდნენ? მერეთიდან რამდენი კაცი ჩამოიყვანეთ? დავაი დავაი დავაი. სად მიდიხართ? თბილისში დინამო სტადიონზე. დინამო სტადიონზე მიდიხართ. და რატო? ნაციონალური მოძრაობის მიტინგზე. ვის დავალებით ხარ? რაზეა? ნამდვილად არ ვიცი, არა. სად მიდიხართ ის თუ იცით? ე სადაც მე თქვიან, აზეა არა. ჯერ არ ვიტყვიათ. არაფერი არ ვიცი. ნაციონალების შეკრებაზე. ვის დავალებით მიდიხართ? ჩემი სურვილით, არა ვის დავალებით. კოორდინატორმა არ დაგავალათ? კი, როგორ არა. კოორდინატორის დავალებით. დიახ. და გთხოვეს რომ წამოიყვანოთ სამი კაცი. კი. და ვინ გიყავთ? ჩემი ახლობლები, ვინც ჩემ მასში არიან პარტიაში, ისინი მიყვარს.